შევხედოთ რა გვაქვს მიმდინარე წელს, გვაქვს ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც მაღალია, ნუ კურსი, რომელიც გაუფასურებულია და ინფლაციური მოლოდინებიც მე რაც შთაბეჭდილება დამრჩა თქვენგან, რომელიც ასევე არის გაზრდილი, ხო? აი მთელი აი ამ ჩვენი საუბრის და აი ინფორმაციის გათვალისწინებით რა არის ის მთავარი გზავნილები, რაც შეგიძლიათ რომ დღეს ბაზარს მიაწოდოთ თქვენ როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა იმისთვის, რომ მერე არ იყოს ესე ვთქვათ აი ეს მოულოდნელობის ეფექტები, რაც შეიძლება ბაზარს ქონდეს, რასაც ალბათ ბოლომდე ვერ მოულოდნელობის ეფექტებზე ვისაუბრეთ, სამწუხაროდ მათი მთლად უგულებელყოფა არ გამოვა, რადგანაც თავისთავად კრიზისა აქვს ისეთი ხასიათი, რომ იქიდან გამომდინარე თუ ის როგორ ვითარდება, სხვადასხვა გარემოებას გვაძლევს და შესაძლებელია, რომ მიდგომების სრულება გახდეს საჭირო. აი მარტივად მაგალით რო გავიხსენოთ, ხო, როდესაც ეს პროცესი დაიწყო, ჩვენ მაშინვე განვაცხადეთ, რომ ჩვენ აქტიური ვიქნებოდით სავალუტო ბაზარზე, რადგანაც ეს აუცილებელი გარემოება იყო ამ სიტუაციაში. და ისევე სხვადასხვა ვთქვათ მიმართულებით შეიძლება ამის თქმა. მაგრამ ჩვენ ამას შევინარჩუნებთ ის პერიოდი, რომლის განმავლობაშიც გავლენა ექნება ამ კრიზისს. კიდევ ერთი სანამ აი უშუალოდ გაგცემდეთ პასუხს, მინდა თქვა რომ სამწუხაროდ ძალიან ხშირად როდესაც დღევანდელ სიტუაციაზე არის ხოლმე საუბარი, რაც კონტექსტს მოშორებულია ხოლმე, ხო, ეს ყველაფერი და რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ საკმაოდ ხშირად ივიწყებენ, რომ ეს ძალიან ბევრი ამ პანდემიისგან არის გამოწვეული, რაც თავისთავად უფრო ამუქებს სურათს, რადგანაც პანდემია იყო ის, რომელმაც ასეთი ძალიან ბევრი უარყოფითი განვითარება გამოიწვია ეკონომიკაში. ეხლა ეს რომ ასე ვთქვათ, გვერდზე გადავდოთ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი ფაქტორი და უშუალოდ ლართან მიმართებით გაუფასურება მანამდე იყო დაწყებული კარგა ხნის და ასე შემდეგ. ყველა ფაქტორზე ვერ ვიტყვით, რომ ეს მხოლოდ პანდემიით გამოწვეული ფაქტორი, მე პირიქით მეჩვენება ხოლმე, რომ პირიქით ყველაფერს პანდემიას ვაბამთ ისეთ ფაქტორებსაც, რაც შეიძლება არ იყოს უდაბნო. გასულწელს, ხო, გასულწელსაც ვისაუბრეთ ჩვენ ამის მიზეზი რა იყო და შემდეგ მოხდა ამ საკითხის გადაჭრა, გამოსწორდა სიტუაცია მიმართულებით სწორი პასუხის შემდეგ და დასტაბილურდა, დარეგულირდა სიტუაცია, ხო? მაგრამ შემდეგ ახალი ტალღა დაიწყო ზოგადად. ამ ახალი ტალღის საფუძველი იყო ის ეპიდემია, რომელმაც ბევრი მიმართულებით გაარჩინა სირთულები. მე ამას გულისხმობდი. ეხლა რაც შეეხება 2021 წელს და იმ გზავნილებს, რომელიც არის. რა თქმა უნდა, რთულია სიტუაცია, მაგრამ სიტუაცია ფიქრობ არის მართვადი. ის ფისკალური დეფიციტი, რომელიც გამოწვეული არის იქიდან გამომდინარე, რომ უნდა მოხდეს გამკლავება იმ პანდემიასთან, რომელიც არის ამ შემთხვევაში ჯანდაცვის და სამედიცინო პრობლემა, არის აბსოლუტურად აუცილებელი და მის გარეშე იქნება აბსოლუტურად შეუძლებელი ამ სიტუაციისთან გამკლავება. ფასები ზრდა, ფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად მესმის, რომ არის ტკივნეული, ფიქრობ, რომ არის ერთჯერადი და ეს არ გაზდაიზრდება მოლოდინებში და თუ მოლოდინებში გადაიზარდა, ის უკვე გრძელვადიან პერიოდში აისახება და ფიქრობ, რომ ეს არ მოხდება, რადგანაც იმ რეაგირებით, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ, ჩვენ შევძლებთ, რომ მოლოდინებში და გრძელვადიან პერიოდში ახლოს ვიყოთ მიზნობრი მაჩვენებელთან. ვფიქრობ, საქართველოსთვის გამოწვევა იქნება და არა მარტო საქართველოსთვის, ანუ მთელი მსოფლიოსთვის იქნება ზოგადად სიღარიბის გაზრდა ქვეყანაში, რადგანაც აი ამხელა პანდემიამ შეუძლებელია, რომ კვალი არ დააჩნიოს აი ამ ხრივ და ამაზე უკვე ძალიან ბევრი ლიდერი საუბრობს, ეკონომიკური პროფილის საერთაშორისო ორგანიზაციების და მნიშვნელოვანი იქნება თუ უკვე როგორ მოხდება სოციალურად აი იმ ხალხის დაცვა და როგორ მოახერხებს ეს ხალხი გადატანას აი ამ საკმაოდ რთული პერიოდის. ასე რომ შევაჯამო, ფიქრობ, რომ გამოწვევა არის საკმაოდ დიდი, მაგრამ სწორე მაკროეკონომიკური ნაბიჯებით შესაძლებელი იქნება აი ამ პანდემიის
გამოწვეული ეკონომიკური კრიზისთან გამკლავება და ეკონომიკის შემზადება იმისათვის, რომ მან შეძლოს დაბრუნება იმ ტრაექტორიაზე, რომელიც მას ადრე ქონდა და კიდევ უფრო გაუმჯობესოს იზრდა, რომელიც ქვეყანას ქონდა. ამისთვის უნდა გავხსნათ ეკონომიკა, ხო? ამისთვის სხვადასხვა რამ არის გასაკეთებელი, რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს დაბალანსებული მიდგომა, რადგანაც ერთ მხრივ გახსნას მოყვება ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუარესება და ამისთვისაც მზად უნდა იყოს ნებისმიერი ქვეყანა. ამავე დროს გვესმის, რომ ჩაკეტვაც არ არის ადვილი გამოსავალი. ვფიქრობ, რომ აი ორივე მიმართულების ანალიზი უნდა მოხდეს და ასე უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება.